მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე, სიყვარულის დაბრუნებაზე. თქვენგან, თქვენი ცხოვრებიდან წასული ადამიანის დაბრუნებაზე. შემორიგებაზე. მისი ნაბიჯების გადმოდგმაზე. ურთიერთობის განახლებაზე. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ამის შესახებ კარტს თქვენთვის ურთიერთობის განახლებაზე. ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავს ახლანდელ სიტუაციას, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ ახლა მე. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ჯერ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს? შვიდიანის კვერთხები. თქვენი განცდები ჩანს. განცდები და ენერგიის ხარჯვა ამ განცდებთან დაკავშირებით. თქვენ ხომ იცით, რომ განცდებთან ერთად ენერგიებიც იხარჯება. და ვიზედაც ფიქრობთ, მისკენ მიმართავთ თქვენს ენერგიებს. თქვენგან გაედინება ენერგიები. ვნახოთ ახლა, ეს ენერგიები როგორ ხმარდება მას. თქვენი ფიქრები როგორ ხმარდება მას. ნახეთ ახლა რა ხდება. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა როგორც ენერგო ვამპირი. ის გართმევთ თქვენ ენერგიას. აი ნახეთ. თვითონ იღებს თქვენგან ამ ენერგიას, მაგრამ თქვენგან წართმეულ ენერგიას, ხო? ის იყენებს ცუდად, ანუ სამყარო ცუდად მიმართავს ამ თქვენს ენერგიას მის მიმართ. გესმით? მასთან მიმართებაში თქვენი ენერგია სხვანაირად გამოიყენება. ის სხვანაირად ხმარდება თქვენი ენერგეტიკა. რა ენერგეტიკას აგზავნით თქვენ მის მიმართ? რატომ არის ეს? შეიძლება ცუდადაც გახდეს ადამიანი. აბა ვნახოთ, რა ენერგიას აგზავნით თქვენ მის მიმართ? თქვენ გიყვართ ეს პიროვნება, როცა უყვართ, ხო? ასეთ ენერგიას არ უნდა აგზავნიდნენ, მაგრამ აქ რაღაცაშია საქმე. როგორ ენერგიებს აგზავნით თქვენ ამ პიროვნების მიმართ? ნახოთ. სამიანის კვერთხები, თქვენი მოლოდინი. ელოდებით მისგან ნაბიჯებს, ელოდებით მისგან ყურადღებას, ელოდებით ამ ურთიერთობის აღდგენას, ანიკით ანაკეთ. თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ. მოლოდინის. დაიღალეთ ამ მოლოდინით. თქვენი მდგომარეობა ამ მოლოდინში. თქვენი მდგომარეობა ამ მოლოდინში, ნახეთ, სულ შავი კარტები ამოდის. ენერგო ვამპირი, ენერგიების გამოცლა, მოლოდინი, სიყვარულის დასრულება. ნახეთ, რას იწვევთ თქვენი ენერგიებით, ხედავთ? თქვენი ენერგიებით ანადგურებთ ამ ადამიანს. ქვეცნობიერად ანადგურებთ. თან გინდათ რომ დაბრუნდეს, მაგრამ ამის პარალელურად ძალიან შურის მაძიებლურ ენერგიებს აგზავნით. აბა ვნახოთ. ეს არის ძალიან სიყვარულის დამამთავრებელი ენერგია, რომელსაც თქვენ აგზავნით მის მიმართ. შეიძლება თქვენ გონიათ რომ ეს კარგია და გინდათ კიდევაც. იცით როგორი მდგომარეობა გაქვთ თქვენ? გინდათ რომ დაბრუნდეს, მაგრამ თან არ გინდათ. აბა ვნახოთ ახლა, მისი დაბრუნება, მისი ფიქრები ამ დაბრუნებასთან დაკავშირებით. მისი დაბრუნება. ეს ადამიანი რაღაც ფიქრობს, დაბრუნებაზე ფიქრობს თქვენთან. ოთხიანის გულები. მაგრამ რა არის იცით, თან თავს იკავებს. თითქოს რაღაცას უფრო მეც ელოდება ამ ურთიერთობიდან, რაღაცა უფრო მეც ელოდება თქვენგან, უფრო მეც სიკეთებს თითქოს, რომ უფრო მეტად კარგად გაბედოს და დარწმუნებულიყოს ამ თავის ნაბიჯებში, რომელსაც შემოაბიჯებს ისევ ამ თქვენს სასიყვარულო აი ამ სფეროში. არ არის დარწმუნებული. თქვენში არ არის დარწმუნებული. ვნახოთ, აბა თქვენი დახვედრა ამ პიროვნების მიმართ და უშუალოდ ნაბიჯის გადმოდგმის შემთხვევაში. თქვენი დახვედრა. თქვენ იმყოფებით დესტრუქციული ენერგიების ზეგავლენის ქვეშ. თქვენს თავზე უნდა იმუშაოთ. თქვენ იმყოფებით დესტრუქციული ენერგიების ზეგავლენის ქვეშ.
ჩვენი ყოველი დაავადება სათავეს იღებს ჩვენი აზროვნებიდან. ეს რომ გახსოვდეთ ძალიან კარგად ჩვენი აზროვნებიდან. და რაც იბადება ჩვენს ტვინში, ჩვენს გონებაში, ხო? აი იმის მიხედვით განისაზღვრება ადამიანის ჯანმრთელობაც. და უშოთ ადამიანი თუ აგრესიით არის გამშვალული, ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ, ხო? იცით რამ ხელა ენერგია იხარჯება ჩვენგან მაგ დროს, იცით რამ ხელა ენერგია იხარჯება, გაედინება და გაედინება ენერგია. მე იმიტომ ვგრძნობთ ხოლმე თავს დაზუსტებულად, იმიტომ გვემართება წნევა, ჰიპერტონია და 1000 ჯანდაბა და უბედურება. ამიტომ ხალხმა უფრო მეტად კეთილები იყავით. თუნდაც წავიდა ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, თუნდაც გული გაატკინათ, ვილოცოთ ასეთი ადამიანებისთვის, რომ მოვიდნენ აზრზე, მოვიდნენ ჯგუაზე. Ну დავემსგავსებით მათ. Ну დავემსგავსებით. ის თუ არის დაუშვათ ცუდი, ჩვენ ნუ გავხდებით უარესები, მათზე უარესები. Ну ვიწევლებით, მაგიას ნუ გავუკეთებთ, რიტუალებს ნუ ჩავუტარებთ. Ну ვიფიქრებთ ამ ადამიანების განადგურებაზე. ვნახოთ აბა ეხლა ამ ადამიანისგან თქვენ ელოდებით ნაბიჯების გადმოტკვას. ეს სხვადასხვა ბევრი ადამიანის ბევრი შეყვარებულის სურვილია, რომ გადმოდგას შეყვარებულმა ნაბიჯი. აი ნახეთ. ამ პიროვნებას აქვს სურვილი, რომ გადმოდგას ნაბიჯი თქვენკენ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ რა თემაზე? ურთიერთობის აღდგენაზე, ურთიერთობის რეაბილიტაციაზე, აღდგენაზე, სიყვარულის დაბრუნებაზე, ხო? ამ პიროვნებას აქვს სურვილი, რომ დაბრუნდეს ყველანაირ დონეზე. მაგრამ არის მაგრამ წერტილები, რის გამოც თავს იკავებს. ნახოთ რის გამო იკავებს თავს. ა ბატონო, აი მისი შიშით დგომა. Ну შიშით რა ეხლა, თქვენ ცემას არ დაუწყებთ და არაფერს, მაგრამ ცხრიანის კვერთხები, თუ გინდათ ნახეთ, დაგუგლეთ, რას ნიშნავს ცხრიანის კვერთხები ტაროში. ცხრიანის კვერთხები ეს არის უგან დახება. ეს არის მორიდება, გარიდება სიტუაციიდან, კონფლიქტური სიტუაციიდან. გესმით? მაგრამ მინდა ვუთხრა ამ ადამიანს და ნახეთ საუბარია კიდევაც. საუბარი იქნება თქვენთან. საუბარი იქნება, ან შეიძლება აქვს კიდევაც საუბარი უკან დაბრუნებაზე, აი უკან დაბრუნებაზე და ურთიერთობის აღდგენაზე. ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობების გაცოცხლება თქვენს მიმართ, იმიტომ რომ სარეცელი აქ არის გაციებული. სარეცელი როგორ გამოიყურება? აბა ნახოთ ენერგეტიკული თვალსაზრისით. ოთხიანის კვერთხები. იყო დრო, როცა მშვენივრად კარგად გრძნობდით თავს. კი ბატონო, ეხლაც არის სურვილი. მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ან თქვენი მხრიდან, ან ორივეს მხრიდან არის სურვილი შეხვედრის. მისი ნაბიჯები, საუბარი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ რაღაცა საკითხის მოგვარებაზე ფიქრობს. ეს არის ფინანსური სფერო. ფინანსური, შეიძლება იურიდიული, რაღაც ფინანსური, იურიდიული რაღაც საკითხები, რაღაც საგადასახადო თუ რაღაც, აი ამ დაგვარი პრობლემური ყოველ შემთხვევაში, ეს არის პრობლემა. პრობლემა, ფინანსური პრობლემა. ნახოთ აბა, ესე იგი, მისი თანადგომა თქვენს მიმართ როგორია? მისი თანადგომა ეხლა ამ ეტაპზე არანაირ თანადგომაზე არ არის საუბარი, აი ამოვიდა ხუთიანი სხვავები. არანაირი თანადგომა არ არის მისი მხრიდან. მას გაჭირვებია თავისი თავი. თქვენი თანადგომა მის მიმართ. თქვენი თანადგომაც არ ჩანს აქედან, ეს არის ხუთიანის კვერთხები, უფრო კონფლიქტში ხართ ჩართული, კონფლიქტური დამოკიდებულება გაქვთ მის მიმართ, ხუთიანის კვერთხები ამოვიდა. და ვნახოთ აბა ახლა პერსპექტივა თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, აი ჩანს პიროვნება დასაოჯახებელი, ან ქორწინებაში ნამყოფი. რუსები რო იყვნენ, ხალასტოი ჩელავიეკ, მარტო ადამიანი, უცოლო. რასაპირებს აბა თქვენკენ, რასაპირებს? დღის გზაზე, უბრალოდ შუა დღის გზაზე.
ამოვიდა აქ კარტი მანიპულაცია, კარტი მანიპულაცია და ეს პიროვნება ახდენს თქვენს თქვენზე ზეგავლენას სექსუალურად გესმით, აი როგორ გითხრათ, სექსუალური ფიქრებით, სექსუალური აზროვნებით ორივეს გაინტერესებთ აი ეს თემა. აქ ამოვიდა ტუზების კვერთხი. ეს არის ენერგეტიკა და სექსუალობასთან არ დაკავშირებული ამ შემთხვევაში. და ჩანს აი წყალი რომ არ გაუვა შეხვედრა თქვენ შორის. 10-იანის მონეტები. მოგესმით, 10-იანის მონეტები ჩანს. ეს არის შეხვედრა, მოლაპარაკება, შეთანხმება, დიპლომატიური მიდგომა, ერთმანეთის დაწყნარება, დაშოშმინება, დამშვიდება და ასე შემდეგ. შეიძლება მოლაპარაკებაც იყოს. მოლაპარაკება მშვიდობიანი, ოღონდაც მშვიდობიანი. მოდით ნახოთ ახლა როგორი განწყობა გაქვთ თქვენ არსებული სიტუაციის მიმართ. არსებული სიტუაციის მიმართ როგორი განწყობა გაქვთ? მოლოდინის რეჟიმში ხართ და ანთებული. მოლოდინის რეჟიმში და ანთებული, თან რომ აკვირდებით სიტუაციას და რომ გაინტერესებთ რომ რას იზავს. სამიანი კვერთხები ამოვიდა. და ამოდის, იცით, ეს პიროვნება, ეს არ არის ის პიროვნება, ამოდის კიდევ ვიღაც პიროვნება, შავგვრემანი პიროვნება, არ ვიცი, ვინ არის ეს, ვინც გეხმარებათ თქვენ რაღაცასთან დაკავშირებით, რაღაცასთან დაკავშირებით გაქვთ საუბარი ამ პიროვნებასთან, თითქოს აი ამ თქვენ სიტუაციაში დახმარებას ითხოვთ აი ამ პიროვნებისგან. არ ვიცი, მესამე პიროვნება ვიღაც, რომელიც არის, შეიძლება ადვოკატი იყოს, შეიძლება იურისტი, ნუ რაღაც აი ესეთი. და რამდენად მისაღებია აი ასე მესამე პირის ჩარევა ამ სიტუაციაში? რამდენად მისაღებია? იცით, არ არის მიზანშეწონილი, რამდენადაც ეს გამოიწვევს გართულებას, ეს გამოიწვევს ადამიანის ურთიერთობის უფრო გამწვავებას, გესმით? ურთიერთობის გამწვავებას. პიროვნებას, ჩაფიქრებულ პიროვნებას უნდა თქვენთან დაბრუნება. ხოლო ამ მესამე პირის გამოჩენით და უფრო გართულებით თქვენ გამოიწვევთ ამ პიროვნების გაბოროტებას, განერვიულებას. უნდა ვეცადოთ ისე, რომ ერთმანეთს მოუფრთხილდეთ, ხო? არ გავაბოროტოთ ერთმანეთი, თუნდაც ცუდად მოგვექცნენ, მაინც ჩვენ უნდა მივუტევოთ. რატომ იცით? იმიტომ რომ ის თუ ცუდად მოგვექცა, ის არის მისი პრობლემა. მისი პრობლემა და სამყარო მას გადაუხდის სათანადოდ. ხოლო თუ ჩვენ შურს ვიძიებთ, მაშინ სამყარო მას აღარ გადაუხდის სამაგიეროს. გესმით? ღმერთი გვეუბნება რომ დამაცადე მე. მე დამაცადე, მე უკეთ ვიცი ის რას იმსახურებს. შენ ჩემზე უკეთ იცი რას იმსახურებს? ამიტომ დაელოდეთ ღმერთს, დაელოდეთ სამყაროს და თქვენ ყველაფერს დაინახავთ როგორ გადაეხდება სამაგიერო მას. აი ეს იყო ჩემი სათქმელი, ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა, იყო როგორ აღვადგინოთ ურთიერთობა, როგორ აღვადგინოთ სიყვარული, როგორ დავებრუნოთ სიყვარული, როგორ გავათბოთ გაციებული სარეცელი და როგორ დავებრუნოთ საყვარელი ადამიანი. Ну, ხედავთ რომ არის პერსპექტივა პიროვნების დაბრუნების. ეს არის რაღაცა დროის ფაქტორი. ჩანს თქვენი მოუთბენელი ხასიათი და მოუთბენელი ბუნება, რითიც არის პერსპექტივა და მოლოდინი რომ თქვენ გააფუჭოთ ეს ურთიერთობა უფრო მეტად ვიდრე იყო ოდესმე ან ვიდრე არის ახლა. ამიტომ თუ მოიტბენთ, თქვენ უფრო მოიგებთ. არის შანსი რომ დაგიბრუნდეთ პიროვნება უფრო კარგად და შეიძლება გვერდითაც დაგიდგეთ. აბა ვნახოთ გვერდით დადგომის პერსპექტივა ამ პიროვნების მხრიდან. აბა ვნახოთ გვერდით დადგომის პერსპექტივა ამ პიროვნების მხრიდან. გვერდით დადგომის პერსპექტივა ამ ურთიერთობის მხრიდან. აი ნახეთ, თქვენ იმედი გაქვთ რომ ეს ყველაფერი კარგად იქნება და შეიძლება მასაც კონდეს იმედი. 10-იანის კვერთხები. არ არის გამორიცხული რომ გვერდით დაგიდგეთ თქვენ ეს პიროვნება.
და სხვათაშორის ძალიან კარგათაც დაგიდგებათ გვერდით. Თუ არ გააბოროტებთ და თუ არ გაართულებთ და თუ არ გააშავებთ ამ პიროვნებას, თორემ მერე უკვე მართლა მოგიწევთ წერტილის დასმა. Და ეს პიროვნება უბრალოდ აორთქდება თქვენი ცხოვრებიდან. Თქვენ თუ ესე გინდათ, არ ვიცი. Მოკლედ ამოვიდა ინფორმაცია კონკრეტული ადამიანების, რომლებიც ებრძვიან თავიანთ პატივმოყვარეობას, ებრძვიან თავიანთ. Როგორ გითხრათ, აი ბრძანებლურ ხასიათებს, მაგრამ ძალიან ძნელია ასეთი ხასიათებით ისინი აგუჭებენ უბრალოდ ურთიერთობებს. Იყავით მომთმენი, იყავით უფრო მეტი მოსიყვარულე და თქვათ, რაც გაგიკეთებიათ ადამიანისთვის, ხო, ნუ ამოადენ ტყელში. თქვენც ხომ მიგიღიათ ხომ მისგან აი ეს რაღაცა სიკეთები, ეს ბედნიერი წუთები, ხო თქვენც მიგიღიათ მისგან სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობა. ეს ჩაიწერება, ეს მომენტები, ეს ბედნიერი დღეები თქვენ ცხოვრებაში და ხშირად გაგახსენდებათ ხოლმე. აქ არის პერსპექტივა, რომ დაგებრუნდეთ ეს პიროვნება. თქვენზეა დამოკიდებული. დღის გზაზე შეხვედრა. ძალიან კარგი საუბარი ამ პიროვნების მიმართ. პიროვნება თქვენს მიმართ დადებითად დგას, პოზიტიურად დგას თქვენს მიმართ. აი ესე იყო ჩემო კარგება ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. ძალიან სპეციფიური ინფორმაცია იყო ურთიერთობის დაბრუნებაზე, ურთიერთობის აღდგენაზე, ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნებაზე, ჩაფიქრებული ურთიერთობის აღდგენაზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ, დალაიქეთ. ეს მოწონება და დალაიქება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, კარტისთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს სამყაროს, ტაროს არქეის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ან კარტი, ან ოშო ზენტარო, ან ტარო რაიდერი, რომელიც გნებავთ, რომელსაც მეტყვით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას, მიიღებთ პასუხებს და ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაძლიერებული, ანუ შეიარაღებული. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ მისმენთ, ძალიან მიყვარხართ ყველანი. მადლობთ, რომ ჩემთან ერთად თანამშრომლობთ ტაროსთან ერთად. და მადლობთ, ვინც ახლა გამოიწერა ტაროს არხი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.